სურს კარგი მასაჟი, თან გაიმაგრო კუნთი, ეი. მოდი ბექას დარბაზში და არ დაკარგო წუთი, ეი. შიგნით ბევრი დაგხვდება, ხო სავარჯიშო ჟგუტი, ეი. სავარჯიშო განტელები და მორაგბის ბურთი, ეი. ხალხის ფეხზე დადგომა შეეხმარება გიორგი. აქანა ქუთაისია, ვის უნდა ნიუ-იორკი. გამოცდილი კადრია და ქუეითში ნამსახური, მაგრამ ფესვებს დაუბრუნდა, აქვე ნახა სამსახური. კიდევ ერთი გიორგი გვყავს პაციენტებს ურტყამს დენებს, ეუბნება არ გატკენსო მხოლოდ იგრძნობ ცოტა ბრწყენებს. ხუმრობები იქით იყოს მთავარია ყოფნა ჯანზე, გირჩევთ ბექას თერაპიას ჯანმრთელობის სავალ გზაზე. ტკივა წელი, ტკივა ხელი, ან და კიდევ კუნთები. მიაკითხე ბექას დარბაზ და დაიწყე ბუქნები. მოინდომე მოусმინე ზარმაცი ნუ იქნები. არაფერი არ გამოვა, მოიშორე ფიქრები. საქმის მცოდნეების ხელში ყველაფერი გამოვა. წარმატება, ჯანმრთელობა უშრომელად არ მოვა. თუ გსურს გქონდეს მიზანი, მოინდომე იწვალე და დღე დადგება მზიანი. დაიჯერე, იწამე. მამა ქალაქიდან რეაბილიტოლოგები გეგებებით, გელოდებით, თუ დაგჭირდათ გვერდით დგომა. მამა ქალაქიდან რეაბილიტოლოგები გელოდებით, მეორდებით, მუდამ საჭიროა შრომა. მამა ქალაქიდან რეაბილიტოლოგები გეგებებით, გელოდებით, თუ დაგჭირდათ გვერდით დგომა. მამა ქალაქიდან რეაბილიტოლოგები გელოდებით, მეორდებით, მუდამ საჭიროა შრომა. თერაპია, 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 ეი, თერაპია, ეი, თერაპია, ეი, თერაპია, ეი. ყველას მირჩევთ მობრძანდეთ და აუცილებლად ბექა მესხურაძეს მიმართოთ, მისი თერაპია ნამდვილად წამალია. მოვედი ბექა მესხურაძესთან, გავიარე სამთვიანი რეაბილიტაცია და ეხლა ვაგრძელებ ჩემს საქმიანობას დისკომფორტების გარეშე. ყველას გირჩევთ, რომ რომელსაც ვისაც პრობლემები გაქვთ ხერხემალზე და ფეხზე, შეგიძლიათ მობრძანდეთ ბექა მესხურაძესთან და გაიკეთოთ მასაჟები.